ეს უნდა გავაკეთოთ ასეთი მაყვალიტოს მეიქაფი, რომელიც უამრავმა დამიწერეთ კომენტარებში და ამიფეთქეთ, რომ ასეთიც გინდოდათ. იქამდე როგორც ყოველთვის არ დაგავიწყდეთ, გამომიწეროთ, ძალიან მალე ვიქნებით 200 000-ნი და მოდით ეხლა დავიწყოთ. პირველ რიგში თმები გადავიკრათ მთლიანად. სანამ დავიწყებ მეიქაფის გაკეთებას, იქამდე ლინზები. ეხლა ვარდისფრად უნდა შევიღებოთ და გადავწყვიტე ეს საღებავები არ გამოვიყენო, არამედ Rare Beauty-ს ბლაშით გავხდე ვარდისფერი. თან ბევრად მარტივად სამუშაო იქნება. ეხლა შევამოწმოთ ეს თეორია. ვაიმე რა პიგმენტურია, გავგიჟდი. ჩემი თმის ფერი ვარ. ეხლა კონტურინგი გავიკეთო. ფერიც ისეთი ლამაზია და საოცრება გამოდის. სტაფილოსფერი, ასევე Rare Beauty-ს ბლაში გამოვიყენე. ეხლა Elf-ის setting spray-ს გამოვიყენებ, რომ ყველაფერი ეს ცხიმოვანი კარგად ჩაჯდეს. დე! ფიქსაციის დროა და სებამედის ბავშვის პუდრას ვიყენებ გრიმზე ხოლმე, იმიტომ რომ ჩვეულებრივი მეიქაფის პუდრი ამას არ აფიქსირებ. კონტურინგის დრო მოვიდა. რაღაც თვალები ცოტა არ მომწონს და უნდა ეხლა ღია ფერები დავასრულო. ეს ვარდისფერი პიგმენტის ჩრდილები მინდა რომ ისინი გამოვიყვანო. აი, ჰაილაითერის დრო მოვიდა. მგონი რომ ულამაზესია. ულამაზესია დამიწერეთ კომენტარებში, ვიცი რომ ულამაზესია, ძალიან მომწონს, ძალიან. ხო, წარბები ცოტა ავივარცხნოთ, სანამ შემიძლია ამ ულამაზეს საყურეებს გავიკეთებ. უცებ თვალებიც გავიკეთა. აქ მესეოდას ბრჭყვიელებით შევავსოთ. თეთრი ფანქარი მინდა. ლაინერი საერთოდ სხვაა. ეხლა ტუჩებიც. აქ სოლეის წითელ ფანქარს გამოვიყენებ და მესაუდას წითელ ტოჩსაცხს. სანამ წამწამებს გავიკეთებთ, უნდა გადავიდეთ ეხლა თავის გაკეთებაზე. მჭირდება სილიკონი და ასევე გამზადებული ბუშტები. კარგად უნდა წავისვა. ნახოთ. ჯერ აი, მაგას გეუბნები. აი, მოდი. იცი რა, ცოტა რო გაშრება, ეწებება ეგრევე. ნა და მიყევი სადაც გაქვს წასმული. ეხლა ერთი წამით. ულამაზესი მაყვალიტო მზად არის. დამიწერეთ კომენტარებში როგორ მოგეწონათ, აი ძალიან ძალიან ლამაზია, მე ვგიჟდები რა, ის ისე მომეწონა, აი არ იცით.